მოგესალმებით. მინდა რომ სამინისტრო კომპანია TNS მიულოცო დაბადების დღე, მადლობა გადაუხადოთ გაწეული სამსახურის, რომელიც ისინი ოლიმპიური გუნდის აკეთებენ, წარმატებებს ვიმო, ერთობლივად და უფრო მეტი შედეგი დაგვეძლო და გამოხდებოდა ქართველი გუნდი. მოგესალმებით, მე ვარ ლაშა ბექაური, 2000 წლის ტოკიოს ოლიმპიური თამაშების გამარჯვებული. 26 წელი არის, რაც კომპანია TNC კარგად ასრულებს თავის საქმეს და ხარისხიან პროდუქტს ასწვის მომხმარებელს, რაც ძალიან სასიხარულო. მინოქელი გულით მიულოცე კომპანია TNC 26 წლის იუბილემის გუნდთან ერთად დაუსრულო მას წარმატებები. ჩემპიონები ვირჩევ ჩემპიონებს.